პირობა მეუბნება, რომ QPR კუთხის გრადუსული ზომა არის 2x დამატებული 122. ესე იგი, Q თუ QP არის ეს, ამიტომ აი ეს გრადუსული ზომა არის 2x პლუს 122. კი ბატონო. შემდეგ კუთხე RPS-ის გრადუსული ზომა არის 2x დამატებული 22. ეს არის აი RPS-ი, აი ეს კუთხე, თუ RPS-ი. ხან როგორ ვამბობ, ხან როგორ. 2x დამატებული 22. და გვაინტერესებს RPS-ის გრადუსული ზომა რა არის. ახლა აქ რა უნდა დავაფიქსიროთ? აქ უნდა დავაფიქსიროთ ასეთი რამ, რომ ეს ორი კუთხე, რაც მოცემული გვაქვს, ჯამში ადგენენ 180 გრადუსს, იმიტომ რომ QPS კუთხე არის გაშლილი კუთხე, ხო? ერთი წრფესავითაა. ამიტომ არის გაშლილი კუთხე, ანუ 180 გრადუსიანი კუთხე. ამიტომ მე ამ ორ სიდიდეს თუ შევაჯამებ, მივიღებ 180 გრადუსს. ესე იგი დავწერ მაშინ, რომ 2x დამატებული 122 დამატებული ამას 2x დამატებული 22 კიდევ, აი ასე. ეს ტოლი უნდა იყოს, 180-ის. აი ესე. კარგი, ეხლა მოდი მსგავსი წერები შევკრიბოთ. 2x და 2x ჯამში იქნება 4x. 122 და 22 იქნება 144. და ეს არის 180-ის ტოლი. ახლა მოდი ორივე მხარეს გამოვაკლებ 144-ს. მარცხნივ დამრჩება 4x, 144 აღარ მექნება. მარჯვნივ დამრჩება 180 მინუს 44, ანუ 36. აქედან ვიღებ, რომ x ტოლი არის 36 მეოთხედის, ანუ 9-ის. ახლა მე მივიღე x რისი ტოლია. მე მაინტერესებს რისი ტოლია RPS-ი. ამიტომ მოდი აი ამას გავაგრძელებ პირდაპირ. 2x-ის ნაცვლად ჩავსვამ აქ 9-ს, ორჯერ 9 პლუს 22, ორჯერ 9 არის 18, ესე იგი ეს არის 18 პლუს 22, რაც არის 40-ის ტოლი. ანუ თურმე RPS-ი ყოფილა 40 გრადუსის ტოლი.